ჩვენი პირველი სტუმარი არის გირჩის ერთ-ერთი ლიდერი ვახო მეგრელიშვილი. მოგესალმობით ბატონო ვახო, მადლობას გიხდით იმისთვის რომ მიიღებთ გადაცემაში მონაწილეობას. ბატონო ვახო, როგორ ვითარდება მოვლენები დღეს? დილით დანიელსონი შეხვდა ქართულ ოცნებას, სავარაუდოდ მან გაარკვია რა დათმობებზე მოდის ქართული ოცნება. შემდეგ უკვე ოპოზიცია შეხვდა, სავარაუდოდ თქვენ გითხრათ რა დათმობებზე მოდის ქართული ოცნება. თქვენ მთხარით თქვენი პასუხი, რომელსაც ახლა გადასცემს სავარაუდოდ დანიელსონი ქართულ ოცნებას. ხომ ასეა, გეღიმებათ, მაგრამ ალბათ ასეა, ეს განსტარჩება. ახლა მიმდინარეობს ქართულ ოცნებასთან ხელმეორე შეხვედრა, ამის შემდეგ ისევ თქვენ უნდა შეხვდნენ, კი ბატონო, ინდივიდუალურად რომ გეტყვიან რამე ხომ არ შეიცვალა ქართულ ოცნებასთან დაკავშირებით და მერე უკვე ერთმანეთს დაელაპარაკებით. ალბათ ეს იქნება დეტალები, ალბათ მოგესალმებით, ფინალი ალბათ ეს იქნება. ახლობლის მე მინდა გკითხოთ ბატონო ახო, რა მოლოდინები გაქვთ თქვენ, რაც მოისმინეთ თუნდაც კრისტიან დანიელსონისგან, რა დათმობებზეც არის წამომსვლელი ქართულ ოცნება? მე კონკრეტიკას არ გთხოვ, კიდევ ერთხელ დავასუსტებ, მესმის ეს წესები რაც არსებობს, რა დათმობებზეც აპირებს წამოსვლას ქართული ოცნება, ეს იქნება თუ არა შეთანხმებისთვის საკმარისი? შეთანხმებას გულისხმობ რომ აი ოპოზიცია ამას დათანხმდეს, ეს თუ დაინახეთ, იმიტომ რომ თქვენ უფრო მოისმენდით შიგნით, ერთი არასაუბრობენ მედიასთან პოლიტიკოსები, მაგრამ მეორე არასაუბრობენ შიგნით. დიდი მადლობა მოწვევისთვის, მივესალმები თქვენს მაყურებელს. ან ნათლა ძალიან რთული პერიოდია და რაღაც კულმინაციას ახდენს ჩვენი ეს პერიპეტიები, რომელთაც ამ რამოდენიმე თვე ვართ ყველანი დაკავებული და ზუსტადაც სწორად აღნიშნეთ, რომ სირთული ამ ყველაფრის იმაშია, რომ ნამდვილად არ შემიძლია დეტალებით ავუხსნა თქვენს მაყურებელს თუ მართლა როგორ არის საქმე. მაგრამ რაც შემიძლია ვთქვა, შემიძლია ვთქვა ის, რომ ფაქტობრივად ყველა მხარეს უწევს რაღაცა ნაბიჯის უკან გადადგმა. გახსოვთ, აი მოდი, აი მინდოდა რომ ისეთ რაღაცნაირად გველაპარაკა, რომ მართლა მაყურებლისთვისაც საინტერესო ყოფილიყო და თანამავე დროს არაფერი არ გამეფუჭებინა, ხო? და გახსოვთ, რომ ჩვენ სულ ვიძახდით, რომ თავარი ამბავი არის არა რომელიღაც პუნქტში რა წერია, არამედ რაღაცა სურვილი, როგორ რას ასხივებ, ხო? და შერიგება ამ დაპირისპირებულ ხარებს შორის, რომელიც ჩვენთან წლები მიმდინარეობს და ამ დაპირისპირების გამოვლინებებია ის გამწვავებები, რომელსაც ყოველდღურად ხედავთ. რაღაცნაირად რაღაც მომენტში უნდა გაჩერდეს, დიახ. და ნუ ერთადერთი რაც მე შემიძლია ამ შეხვედრიდან გამოვიტანო, არის ჩვენი უცხოელი მეგობრების ნათქვამი, რომ იმ სიტუაციაში, რომელშიც თქვენ ხართ, თუ მას არ შემოვატრიალებთ რადიკალურად, იხერებს მხოლოდ თქვენი მტრები, რუსები. ანუ ნუ ჩვენი მტრები ყოველ შემთხვევაში და რეალურად ამის დამთავრება თუ გვინდა, ნამდვილად უნდა აიღოს ყველა მხარემ ის პასუხისმგებლობა, რომ მხოლოდ საკუთარი ინტერესებით არის ხელმძღვანელოს ამ მოლაპარაკებების დროს. და მაგიდაზე რაც დევს, ჩემი აზრით არის მართლა კარგი ნამუშევარი მაღალკვალიფიციური ადამიანების, რომლებმაც გაგვიცნეს, გაიგეს ჩვენი ისტორია და ამ ისტორიის გათვალისწინებით შემოგთავაზეს წინადადება, რომელიც ჩემი აზრით ნამდვილად იმსახურებს ძალიან ყურადღებით განხილვას და ასევე დიდი პასუხისმგებლობა იქნება მომავალში იმ ადამიანებზე, ვინც ამ წინადადებას ზედაპირულად და უპასუხისმგებლოდ მოეკიდა. მაგიდაზე დევს ის 6-პუნქტიანი ჩარჩო დოკუმენტი, რომელიც შარლ მიშელმა შეადგინა, თუ ამ დოკუმენტს აქვს რაღაც დაკორექტირებული სახე? ამ დოკუმენტს აქვს დაკორექტირებული სახე, რომელშიც არის ისეთი ახალი იდეები, რომელიც აქამდე დღემდე მე არ მქონდა გაგონილი. შესაბამისად ეს იდეა და ეს იდეები ეკუთვნის ქართულ ოცნებას, თუ ეს იდეები ეკუთვნის თავად მედიაციაში, ვინც არის ჩართული იმ ადამიანებს სამშობლოში? მივაწერ, მე არ ვიცი ზუსტი პასუხი, მაგრამ მე მას მივაწერ ჩვენს ფასილიტატორ ბატონ კრისტიან დანიელსონს და ფიქრობ, რომ ეს მათი, ასე ვთქვათ, შუამავლობით აღმოცენებული იდეა, ეხლა ის თავში დაიბადა, მე ნამდვილად არ ვიცი ეს ამბავი, მაგრამ კი, ნამდვილად აქ არის ისეთი საკითხები, რომელიც ჩვენ პოლიტიკოსებს შემდგომში საშუალებას მოგცემს, რომ ფართო სპექტრს ჩვენს პრობლემებსაც მოგვუვათ. მე არ გთხოვ მითხრა რა არის ეს იდეები, მაგრამ თუ შეგიძლია თქვა ამ იდეებს შორის არის თუ არა რიგარეში არჩევნებამდე მისასვლელი გზის რაიმე იდეები? დიახ, რა თქმა უნდა, ყველა იდეა ისეთი, რომელიც აი ჩვენ ახალი ისეთი, რომელიც ჩვენ აქამდე არასოდეს პრინციპულად არ გვხვდა არ არის, მაგრამ გზები როგორ უნდა მივახციოთ ჩვენ იმ სურვილებს, მათ შორის როგორ უნდა ავუხსნათ ჩვენს ამომრჩევლს ამ შეთანხმების შინაარსი, ისე რომ არც ერთი მხარე არ იყოს წაგებული ამ მოლაპარაკებებში, მაგრამ ამავე დროს არც ერთი მხარე არ ზეიმობდეს გამარჯვებას. მოლაპარაკებების შინაარსი ნამდვილად ეს არის, ისე რომ ჩვენ შევძლოთ სახის შენარჩუნებით, ღირსების შენარჩუნებით მუშაობის გაგრძელება. კი ბატონო, და თქვენ ასე ბატონო ვახო, როდესაც დასრულდა თქვენთან შეხვედრა, თქვით რომ დღეს ამ პროცესში ჩართული ადამიანები, ამ შემთხვევაში დანიელსონს გულისხმობ, ანუ არა თუ ამბის მიმტანო მტანი ერთმანეთთან, რაც ესე ჩანს,
არამედ საკუთარ პოზიციასაც აფიქსირებენ მხარეებთანო. Უბრალოდ შეიძლება ვთქვათ, ნამდვილად როლია განსხვავებული. მე შეიძლება არ ვესწრებოდი ვთქვათ წინა 8 მარტის საშაშან მიმდინარე შეხვედრებს და რაღაც, მაგრამ რამდენადაც მე შტაბის შეიძლება მაქვს ეს ადამიანი სხვანაირად არის ჩართული. ანუ ამ ადამიანის სამუშაოა ამ დავალების შესრულება და ეს ადამიანი მართლაც ცდილობს საკუთარი ამოცანის შესრულებას. ანუ პერსონალური ჩართულობა ექცება. იქ არიან ჩვენი ელჩები, რომლებიც ყველაფერს გუშემატკივრობენ, მაგრამ მათი როლი და ბატონი კრისტიან დანიელსონის როლი აშკარად განსხვავებულია ჩემი შტაბის წლებით მაგიდაზეც კი. კი ბატონო, და ბატონო, ახლა ასევე კითხავთ, ანუ განსდარჩება ისეთი, რომ შეთანხმება მიიღწევა? განსდარჩება იმისთვის, ჩვენ ახლა რაღაცნაირად ვირჩევთ. მე დავაკონკრეტებ, რა, მე არ გეკითხებით ამას რაღაც თქვენი სუბიექტური დამოკიდებულებებიდან გამომდინარე, რაც გაქვთ ზოგადად პოლიტიკურ პროცესთან დაკავშირებით, მათ შორის ხელისუფლებასა და ოპოზიციის ურთიერთობა. მე გეუბნებით უბრალოდ აი რა სურათიც დაინახეთ, მათ შორის რაც მოისმინეთ, სხვა ოპოზიციის წარმომადგენლების განწყობები, მათი პასუხები, ეს გიტოვე განცდას, რომ შეთანხმება შეიძლება შედგეს. მე მიტოვებს განცდას, რომ ყოველ შემთხვევაში გაუჭირდება თუ არის თქმა, ან ყოველ შემთხვევაში აი არგუმენტების გარეშე ამ წინადადებებზე უარის თქვა ნებისმიერ პოლიტიკურ ძალას, ნებისმიერ პოლიტიკურ კი ბატონო, და დღეს უკვე სავარაუდოდ საღამოს ველოდებით, რომ რაღაც გადამწყვეტი შეხვედრა უნდა დაინიშნოს, ხომ? შეიძლება კითხვის გამეორებად ჩანდეს, მაგრამ რა უნდა გადაწყდეს დღეს, მაშინ ეს კიდევ ერთხელ რომ მავხსნათ, რამდენად მნიშვნელობის უნდა იყოს ეს შეხვედრა და თუ ისე არ განვითარდა ისე პოზიტიურად პროცესი, როგორც ამას ახლა მე და თქვენ ვარაუდობთ, რა იქნება შედეგები, სიმძიმეები ამ ყველაფრის. რაც ისი ალბათობაც არსებობს. თქმა უნდა, ანუ მე ისე კლავაც არ შემიძლია ყველაფერი გავემეორო, რაც გითხრეს, მაგრამ ჩვენ ზუსტად ვიცით პოზიცია ჩვენი ფასილიტატორების და მედიატორების, ანუ ზუსტად ვიცით მათი პოზიცია. შესაბამისად ჩვენ ანუ ზოგადად საქართველოს ვიტყვი რა, ამ შემთხვევაში არა პოლიტიკურ პარტიებს, არამედ საქართველოს ქვეყნის მიერ ამ დახმარებაზე უარის თქმა. რაღაცა გაგებით ნიშნავს ევროპის მიმართულებაზე უარის თქმასაც და ეს ძალიან დიდი პასუხისმგებლობა პროდასავლურ ქვეყანაში. და არ ამგონია რომ ამ პასუხისმგებლობას არ უშინდებოდნენ პოლიტიკოსები. კი ბატონო, და ბოლო კითხვა მინდა ბატონო ახლა რომ დაგისვათ, მესმის რომ თქვენ მე ჩემი წინაგადაცემის სტუმარი იყავ სანდრო რაქუეშვილის და მანეთ თქვა რომ ეს ძირითადად არისო რაღაც უფრო ბრძოლა ქართულ ოცნებასა და ნაციონალურ მოძრაობას. ანუ ჩვენ მივხვდეთ იმის რომ თამაშობთ როლს და გვინდა რომ ჩვენი როლი უფრო დიდი იყოს. ერთმნიშვნელოვნად ეს არის ორი დაპირისპირებული მხარე, საქართველოს და ნაციონალური მოძრაობის მთავარი მოსალაპარაკებელი. კი ბატონო, და ახლა ისინი რაღაც ისეთ წინადადებებს ცვლიან ერთმანეთში, რამაც შეიძლება მათი პოზიციები დაახლოვოს, ხო? მაშინ ესე. ბუნებრივი, რა თქმა უნდა, ეს შერიგებას გავს, ეს უნდა იყოს შერი, აი როგორც დღეს არის მიტევების დღე ეკლესიურად, აი ზუსტად ესეთი კვირა დაემთხვა, შეიძლება დამთხევა, უნდა შერიგდეს ეს ხალხი. ვიდრე ნაციონალური მოძრაობა და ანუ მედია საშუალებებით ერთმანეთს აგინებენ, საზეზღარ სიტყვებს და რაღაცებს ეძახიან, ეს ხო თავიანთ ამომრჩეველს განაწყობენ მეორე მხარის საწინააღმდეგოდ, ხო? როდესღაც ეს ამბავი ხო უნდა დასრულდეს. სხვა რაღაცის კითხვა მინდოდა. აი ამ იქ რაც მაგიდაზეთებს იმ პუნქტებში არის ისეთი რაც მაგალითად თქვენი პარტიისთვის არის მიუღებელი თუ ანუ მე მაგალითად ვისურვებდი უფრო მეც, ანუ ჩვენ თქვენ იცით თქვა ჩვენი პოზიცია, მაგრამ ბატონ დანიელსონისგან ესე იყო წარმოდგენილი, რომ თქვენ ამას შეხედეთ არა როგორც ცალკეულ პუნქტებს, არამედ შეთანხმებას ერთიანად. ანუ მთლიანობაში თქვენ ამას როგორ აფასებთ? გასაგებია, რომ იქ არის პუნქტები, რომელიც არ მომწონს. და ნუ ჩემზე რა ყოფილიყო დამოკიდ, მაგრამ ის რომ მე არ მომწონს, ან ვიღაცას ჩემს კოლეგას არ მომწონს რომელიღაც პუნქტი, ამ პუნქტის გამო მთლიან შეთანხმებაზე უარი თქვა, სრულიად განსხვავებული რამის ნიშნავს. კი ბატონო, და ბოლო კითხვასაც დაგესვათ, თქვენ თქვით რომ რაც მაგიდაზე არის წარმოდგენილი, ის არის კარგი. შეიძლება იდეალური არ იყოს, ხო? იდეალური შეიძლება არ იყოს, მაგრამ არის კარგი. თუ შეთანხმება ვერ შედგა იმაზე, რაც დევს მაგიდასთან, ეს ვის პასუხისმგებლობა იქნება? წარმოდგენა არა მაქვს, ჯერ არ უნდა შედგეს შეთანხმება, ჩვენ უნდა გავიგოთ იმ ადამიანების შესახებ, ვინც ამ შეთანხმების მიღწევას ხელი შეუშალა და მე მივხედოთ იმ ადამიანებს. კი ბატონო. ანუ საღამოს გამოიკვეთება ყველაფერი, მაგრამ იმედია რომ შეთანხმება შედგება. მადლობა, მადლობა ბატონო, ხო ვახო მეგრელიშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში.